მეტანია. მეტანია მომდინარეობს ბერძნული სიტყვისგან მეტანოია და სინანულს ნიშნავს. მას აღასრულებს ყველა მორწმუნე ადამიანი ღვთისწინაშე საკუთარი უღირსებისა და ცოდვილობის ნიშნად. ეს გახლავთ უძველესი ტრადიცია, რომელიც ჯერ კიდევ ძველი აღთქმის ეკლესიიდან იღებს სათავეს. როგორც ძველი აღთქმის წმინდა წერილიდან ვიცით, როდესაც პატრიარქ აბრაამს მამრეს მუხასთან სამი მწირის სახით უფალი გამოეცხადა, მან მუხლმოდრეკით მიაგო პატივი ყოვლის შემოქმედს, ანუ მეტანია აღასრულა. მუხლმოდრეკით ლოცულობდა მეფე სოლომონიც მის მიერვე აგებულ ტაძარში. როგორც მესამე მეფეთა გვაუწყებს, დაასრულა სოლომონმა უფლისადმი ლოცვა ვედრება და წამოდგა სამსხვერპლოდან, რომლის წინაც დაჩოქილი იყო ცისკენ ხელაპყრობილი. ახალი აღთქმის წმინდა წერილშიც არაერთგზისაა აღწერილი უფლის თაყვანის ცემისა და მისთვის პატივის მიგების ნიშნად ფიზიკურად გამოხატული სახით დამხობა. ფაქტობრივად მაცხოვარმა თავად აჩვენა მოწაფეებს მეტანიით უზენაესის პატივის მიგების მაგალითი, როცა გეცემანის ბაღში მუხლმოდრეკილი ლოცულობდა. როდესაც მენელსაცხებლე დედებმა მკვდრეთით აღმდგარი მაცხოვარი იხილეს, ისინი მივიდნენ, მოეხვივნენ ფეხებზე და თაყვანისცეს მას. მეტანიის მაგალითს წარმოადგენს ფერნაცვალი მაცხოვრის დიდებულების წინაშე მოციქულთა დამხობაც. ასე რომ, ეს უძველესი წესია თაყვანისცემის გამოსახატად. ერთ-ერთი მნიშვნელობით სიტყვა მეტანოია მიძღვნასაც ნიშნავს. ანუ მუხლმოდრეკას ვუძღვნით უფალს ჩვენი უღირსების აღიარების, დიდი გრძალვისა და თაყვანისცემის ნიშნად და ამ მოქმედებით მისადმი მორჩილებას გამოხატავთ. მეტანია ორი სახისაა: დიდი და მცირე. მცირე მეტანიის დროს გამოვისახავთ პირჯვარს, წელში ვიხრებით და მარჯვენა ხელით ვეხებით მიწას. დიდი მეტანია კი ასე სრულდება: იესოს ლოცვით, უფალო იესო ქრისტე, ძეო ღვთისაო, შემიწყალე მეცოდვილი. ვისახავთ პირჯვარს, მოვიდრექთ ორივე მუხლს და შუბლით ვეხებით მიწას. ქართული სიტყვა თაყვანისცემა სწორედ აქედან მომდინარეობს. თავ ყანის ცემა. ყანა ძველ ქართულში მიწის მნიშვნელობითაც იხმარებოდა. ახალი აღთქმის ეკლესიაში არსებობს საყოველთაო სიხარულის დღეები, როცა მეტანია არ სრულდება. ამ განგებულებას საფუძვლად უდევს მსოფლიო კრებებისა და დიდის ჯულის კანონში შესული ეკლესიის მამის დადგენილებები. მუხმოდრეკა წყდება შაბათს, წუხრზე, ანუ საღამოს ლოცვაზე, და განახლდება კვირას. წუხრზე დიდ მეტანიას არ ვაკეთებთ, აგრეთვე 12 საუფლო დღესასწაულზე, გარდა ჯვართამაღლებისა, რადგან ამ დღეს ცხოველმყოფელ ჯვარს ვცემთ თაყვანს. მუხმოდრეკა არ სრულდება მაცხოვრის შობიდან ნათლისღების დღესასწაულამდე. ვნების შვიდეულის ოთხშაბათის მწუხრიდან სულთმოფენობის დღესასწაულის მწუხრამდე. ამ პერიოდში არის მხოლოდ ერთი გამონაკლისი, რაც მაცხოვრის ჯვარცმას უკავშირდება. ეს გახლავთ ვნების შვიდეულის პარასკევს, როცა ყოველი მორწმუნე გარდამოხსნის წინაშე მუხლს იყრის.